საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი სოციალურ ქსელში მორიგ განცხადებას აქვეყნებს. მიხეილ სააკაშვილი წერს, რომ ბოლო წლებში შექმნილი ჯგუფები არა პარტიები, არამედ პოლიტიკური პროექტებია, თავიანთი ინვესტორებით და მოლაპარაკეთავებით, რომლებიც გაერთიანების წინააღმდეგი არიან. მისივე თქმით, როდესაც ერთიანი პარტია შეიქმნება, ინვესტორები იძულებულები იქნებიან სწორედ ისერთი დააფინანსონ და არა ახალი პროექტები. სააკაშვილი წერს, ჩემს მოწოდებას პარტიების გაერთიანებაზე რამდენიმე პოლიტიკურმა ჯგუფმა უპასუხა, რომ მზად არიან. ამ ეტაპზე მხოლოდ საერთო სტრატეგიის გარშემო გაერთიანდნენ. ეს არის ფუნდამენტური პრობლემა ქართულ პოლიტიკაში. ბოლო წლებში შექმნილი ჯგუფები არა იმდენად პარტიებია თავისი იდეოლოგიით და მიზნებით, რამდენადაც პროექტები. თავიანთი ინვესტორებით და მოლაპარაკეთავებით. ინვესტორები ამ ჯგუფებს მიიჩნევენ თავიანთ პირად საკუთრებად და ხშირად მოიაზრებენ საკუთარი თავის დაცვის საშუალებად და თეორიულად სავაჭრო საგნად. შესაბამისად, ისინი არიან გაერთიანების წინააღმდეგ. ამავე დროს ამ პოლიტიკურ პროექტებში არის ბევრი კარგი ქმედითი ადამიანი, წერს სააკაშვილი სოციალურ ქსელში.